cartulul să cânte coadrul, băs, hamia pentru celici. Poveștile noastre sunt de aici, de la Dumnezeu, astfel moda, astfel istorie. Cartulul istoriei spaniole a cântecit teorii medicinale. Ერთი ქართველი მეცნიერი ამ საკითხს კიდევ უფრო ღრმად დაინტერესდა. Ახაზოვანი უფრო ძველია და ბეხაზოვანი დამწერლობა ნასესხებია, ანუ აღებულია ბერძნებმა აითვისეს კრეტით კონძულიდან ახაზოვანი დამწერლობა და უფრო ძველი 1000 წლით ამის საფუძველზე ქართული სახელმწიფოებრიობა დათარიღების მიხედვით აკრასის ხაზოვანის კრეტული იეროგლიფური და ფესტოზისკოს წარწერების საფუძველზე და სხვა ბევრი არქეოლოგიური მასალის მიხედვით ფიქრობდა მტკიცდება ქართულ სახელმწიფოების თარიღი შესაძლებელია 4000 წლით განსაზღვროს. ეკვაშილავა ადამიანი რომელმაც ფესტოსის ისტორია შეკრა ისტორიანგელი ჰომეროსამდელი ხანის პროტოქართველი მოდგმის ხალხი. განსახლების დინამიკას ბუნებრივი სისტემისა და სამხრეთ ევროპის ფედერალიზმისა და შუამდინარეთის რეგიონებში აღმოჩენილ ერლობის და არაერლობის მეცნიერმა ააგო ხელოვნებისა და დამწერლობის ეკონომიკურ-მათემატიკური აღრიცხვა ანგარიში სისტემების წარმოშობისა და განვითარების. ანუ ჩვენი ძირითადი კვლევის საგანი არის პროტოქართველების, პროტოქართველური კულტურისა და ენის და წარწერების შესახებ მიმოხილვა. Რომელმაც უნდა დაადასტუროს ქართული სახელმწიფოებრიობის 4000-წლოვანი თარიღი. რაზეც ჩვენ საუბარი ჰქონდა. 1996-2020 წლებში გიაკვაშილავამ კვლევითი მასალა მოიწია სამეცნიერო ექსპედიციებში, რომლებიც ჩატარდა კრეტის მუზეუმებსა და არქეოლოგიურ ადგილებში, ამერიკის, კანადის, ბრიტანეთის, საფრანგეთის და ევრაზიის უმრავლეს ქვეყნებში. Homerosis, Diodos Sicilielisa da svoata cnobebis mihedvit, uzveles khanebshi kunzul Kretasa da Egeosis zqvispiretis mraval adgilas sakhlobden pelaskebi. Apollonos Rodoseli pelaskebat miichnebs makrelta toms. Asakhelebs makrel vashkatsta pelaskur lashkars, romelsats shemdegnairat ganmartavs. Egret tsodebuli makronebi, romlebits gadmosakhlebulni arian Evbiadan mezobeli mkharia Peloponesisa, romelits utsin pelaskiad izodeboda. Ai rasterți berzunului țarodan cadmotanilie cartulat. Macreli, egre țodebuli macronebi, romlebis cadmosahlebuli aria, kunzul Evbeadan, ai esa kunzuli saberzneci. Sadat macronebi e țodat. Es hari aris Peloponesis, romelis uțin, elasgeti țodeb. Es targmanie zveli berzunului țarodan. Orieta s-a trasit din delie este text. Anu am teritoriile se. Tii. Modgmas, gansahlebuli. Sana berznebi da sahte vodnen. Berznulit arove bis mihedvit. Macroni, pelasguri, da savur, kartveluri, arvishobis, negrel, anta, lazka, satomus, ahels, ahels. Semot armodgenili arove bis mihedvit, agatilu, stase, antichet darul. Macrelta, anu macron, tatomi, spab elasguri, ოლიონებთან და ჰენიოხებთან ერთად ის ტერიტორიაზე იყო დასახლებული. როგორც გითხარით, არქეოლოგიური მასალის გარდა ბერძნულ წყაროები, ნუ ძირითადად ოდისეა და ილიადაში არის მოცემული, ნუ არგონავტების მითი აქა არის მოცემული. ანუ ის ქართველური მოსახლეობის განსახლება რომ იყო, ანუ ვინ იყვნენ პელასგები, ამაგათაც აპოლონის როდოსელი წერს. Pelasgi aris aseti citatași moțemuri. Macrel, vașcațta, pelasgul, lașcare, magodonu. Macrel aris, macronis, ertherti, uzuelesi, sahelian, macrons, micnevs, apolonis, rodoseli, samieta, samasis, lizin, romes, pelasgebi, unen. Pelasgebi, protocartveluri. Protocartveluri, modgma. Helenike Mitalenelis მიხედვით პელასგთა ერთი ნაწილი, რომელიც ელინებმა განდევნეს, დასახლდა დღევანდელ იტალიაში. Irseniaș.
macronebi, dolionebi, se cartelul tomi, troasta în acolo, scorbi, dar troasta este ve. Irgovaron, cartelul musahleoba, anu, dueli cartelul musahleobis, cartelul modus musahleobitico, crestonianu, etruria, italis, romis, ciudiloet nazilci, ai cartel ta când sahleba, am ignis mihedvit. Tie, hai, e irvela de sidia, gamo, tkva, virfen, huboltma. Ეს იყო გერმანელი მეცნიერი, რომ კავკასიური ანუ ქართველური მოდგმა ვარდისფრად მოცემულ სივრცეშია განსახლებული. Ну ეს იწყება ძვეწეთა აღრიცხვის 6000 წლეულში და მთავრდება 1000 წლის პირველ ნახევარში. დაახლოებით 8000 წლის წინ დაიწყო და დამთავრდა 2500 წლის. როგორც ჩანს, ქართველური ტომებს უძველეს ხანაში მარტო შავი ზღვის სანაპირო კი არ ეკავათ, არამედ შორს დასავლეთითაც ეგეოსის ზღვის რეგიონში ცხოვრობდნენ და ჰიდროგენეტიკური სიახლოვე აკავშირებდათ აქ მოსახლე ავტოქტონ პელასგებთან. ტერმინი კავკასიური პირველად შემოიტანა გერმანელმა მეცნიერმა იოჰან ფრიდრი ბლუმეხმა და ეს თავის კალა ქართველი ქალის თავის გამო დაერქვა ყველა თეთრკანიანს კავკასიური. აი ახლა გენეტიკურმა კვლევებმა აჩვენა ეს. Jeffer Hugh არის გენეტიკოსი და მისი ჯგუფი 135 ადამიანის დნმ ამოიღეს. აღმოჩნდა რომ კუნძულ კრეტაზე აღმოჩენილი თავის ქალა აი ასე აღდგენილი და ეს კავკასიური ტიპისა. ამ მხრივ ივანე ჯავახიშვილი, ნიკო ბერძენიშვილი და სიმონ ჯანაშია წერენ. ქართველები წარმოშობით წინა აზიის ძველ მკვიდრ მოსახლეობას ეკუთვნიან. უძველეს დროში დაახლოებით 6000 წლის წინათ წინა აზიის უზარმაზარ მიწაწყალზე და სამხრეთ ევროპაშიც აგრეთვე აფრიკის ჩრდილოეთ სანაპიროზე ერთი მოდგმის ხალხები ცხოვრობდნენ. ამ მოდგმების ხალხებმა შექმნეს ძალიან ადრინდელი და დიდი კულტურული ცენტრები. ევროპაში ამგვარ ტომების ხალხები წინ უსწრებდნენ შემდეგ მოსულ ინდოევროპელებს, რომელთაც დამხდური მოსახლეობისა და მისი განვითარებული კულტურის ძლიერი გავლენა განიცადეს. Tu ეს დამწერლობის ნიშანი არის და თუ ფართო არ არის სხვა კიდევ, ну, ჯურჟლის მასალი და მხოლოდ ესაა შემორჩენილი. ეს არის ძალიან ძველი ამათთან შედარებით. ესე იგი 4500 წლის წინანდელია ეს წარწერა. ეს უფრო მოგვიანებისა, ძველწეთა აღრიცხვა 1600, ანუ 3600 წლის წინ სოხუმ იმისი მოკაცრავად ჩხოროწყუს ისტორიულ მუზეუმში ნახება. აქ ყველა გაშიფრულია თუ არ არის? არა, მხოლოდ ერთი ნიშანი, იმიტომ რომ დანარჩენი ნიშნები იმდენად დაზიანებული, ვერანაირად ვერ მოახერხეთ შედარება. აი ეს ორჯოსანში აღმოჩენილი თიხის კონუსური საბეჭდავში მოცემულია ეს ორი ნიშანი და ეს იკითხება იმ წესით, როგორც ახაზოვანი წარმოდგენა. რომელი წლებით არის ეს? ეს არის 4500 წლის წინანდელი დაახლოებით, ეს 3600 წლის წინანდელი, ეს 2400 წლის წინანდელი, ეს კი 2500-2400 წლის წინანდელი. ეს უფრო ძველია, ეს შეიძლება იყოს ძველწეთა აღრიცხვის 3200, ანუ 5200 წლის წინანდელი. აი ეს ახაზოვანი წარწერის თიხის ფირფიტა, ეს კი საქართველოში აღმოჩენილი მოგვაწოდა პროფესორმა ბახტანგ ლიჩელმა გრაკლიანის გორაზე აღმოჩენილი ქვის ფირფიტა, რომელიც გამზადებულია დასაწერად, ანუ ხაზებია მოცემული, მაგრამ არაფერი არ წერია. სპეციალისტების აზრით, კულტურული ყოფით ამ რასას მიეწერება ლითონის ხელოვნება, მესაქონლეობა, სახვნელი კულტურა. განსაკუთრებით აღსანიშნავია, რომ მათ ჰქონდათ სახელმწიფოს ჩამოყალიბების ხელოვნება. ეს ხალხი იყო პირველი პატრიარქალური ფენა. კასტელი ამბობს, ქართველებმა ქვეყნიერება განანათლეს, ანტიკური ბერძნული სიბრძნე წარმოშვეს. ანტიკური ლიტერატურის მკვლევარი პანტელეიმონ ბერაძე იმასაც ამტკიცებდა, რომ სირიაზმის და ეგეოსის ზღვის პირებში მცხოვრები ქართველური ტომებისგან ბერძნებმა აიწვისეს სახვითი ხელოვნება, ისეს ეს უძველესი ცხოვრებები და გადაიდეს ტაქტიკური ფექსტები. მეტალურგიის ისტორიის სპეციალისტების უცხოელ მეცნიერთა უმრავლესობა ერთხმად აღიარებს კავკასიისა და მცირე აზიის მეტალურგიის დიდ გავლენას შუმერებზე, ეგვიპტეზე, კვიპროსზე, რომზე, საბერძნეთსა და დასავლეთ ევროპაზე. ამ მხრივ მათი აზრით ყველაზე დიდი დამსახურება მიუძღვით პონტუს რაიონში, განსაკუთრებით მდინარე ჰალისის აუზში მცხოვრებ ტომებს, ხელდებს, მოსინიკებს და თუბალებს.
რომელთა შექმნილი ლითონდამუშავების ნაწარმი და შემუშავებული მეტალურგიული ცოდნა დასავლეთის მიმართულებით მიედინებოდა. ეს კუნძული კრეტაზე ოქროს ნაჯახი აღმოჩენილი, იგივე პატარები, ნუ ამ სიტიტის არის ეს სარიტუალო აღმოჩენილია ჩვენთან ცაიში. ეს კოლხური ცულებია, მაგრამ ეს კრეტაზე აღმოჩენილი და დამწერლობის ნიშნებში როგორ არის მოცემული. საერთოდ არის მოსაზრება დე კასტელისაც, რომ ქართველებმა ქვეყნიერება განანათლეს, ანუ მთელი სოფლიო ანტიკური ბერძნულ სიბრძნე წარმოშვეს. აი ესეთი მოსაზრებები წერია ძველ წიგნებში. აი რასთან არის ყველაფერი დაკავშირებული? მეტალურგია და სოფლის მეურნეობა. ამან განაპირობა კულტურის გავრცელება. აი სოფლის მეურნეობა როგორ იწყება და როგორ ვრცელდება და აი თარიღებია მოცემული 1900-ში და როგორ გადადის ევროპაში. 1940-1948 წლებში ბორის კუპტინი აღნიშნავდა, რომ თრიალეთის ყორღანებში აღმოჩენილი არქეოლოგიური მასალა ძლიერ მსგავსებას ავლენს მინოსური ხანის კრეტის არტეფაქტებთან. სამხრეთ კავკასიასა და ეგეოსურ სამყაროში განსაკუთრებით გავრცელებული ჩანს ფართოფუძიანი ბოლტები, ქვის ტალღის ფორმის სპირალებითა და რომბოიდული ნიშნებით მოხატული ტიპის ჯუჯები. მეანდრიას წყლებითა და სხვა ელემენტებით შეჭრებული ტალღური ფიზის მოტივი, რომელიც თრიალეთის ყორღანშია აღმოჩენილი. საინტერესოა, საიდან გაჩნდა ისინი ჩვენთან? ისინი არ საიდან არ გამჩნდა, არამედ აქ სული. Ну, рад მткиცდება ეს არქეოლოგიური მასალების შედარება. რაც არის საქართველოში აღმოჩენილი, იგივე ფორმის უნდა იყოს კრეტაზეც აღმოჩენილი. დეტალებსაც მნიშვნელობა აქვს. ეს საქართველოში აღმოჩენილი ჭურჭელია, რომელსაც იგივე გაფორმებები აქვს. ამის გარდა ჭურჭლის გარდა ოქრო. ოქრო. აი ოქრო რომ ჩვენთან არის აღმოჩენილი ძვეწათა აღრიცხვის მე-19 საუკუნისა. მისი შესრულების ტექნიკა, ორნამენტი, აი აქ თქვენ ზს მაგვარ ნიშანს ხო ხედავთ? აი აქაც ხდება ჯურჯელზე. ანუ ოქროზე მოცემული ორნამენტი გადადის იმაშიც, თიხაზეც და პირიქითაც არის ბევრი რამე. ეს სპირალები, აი ხედავთ როგორი სპირალებია? სპირალები და აქაც მოცემული. ეს საქართველოს ტერიტორიაზე, ეს კუნძულ კრეტაზე. ამის გარდა სხვა ოქროს მასალაზეც ხდება. Ну, висебури спиралები, ეს ჩვენთან აღმოჩენილი ჯურჯელია, ეს კრეტაზე აღმოჩენილი. და სხვა არქეოლოგიური მასალაც. აი, მაგალითად, ძალიან საინტერესოა, რომ აი ეს ოქრო, რომელიც ჩვენთან კახეთში აღმოჩენილი, მას ანალოგი არ აქვს საერთოდ. მხოლოდ ერთადერთი კრეტაზე ეძებნება ჩვენი კვლევების თანახმად. ეს ძალიან დიდი ფორმის არ არის, პატარა ფიგურები, ხო, მინიატურ ხო. მერე ცენები. რა ჩვენთან საქართველოში აგერ აღმოჩენილი ეს ვერცხლის თასია, ის სცენები, აი ეს სცენა, აი ერთიდან ეს გადმოხატე ჩვენ ასე, იგივე არის სცენა ღვინის და სხვა რაღაცასთან წარმოდგენილი, შეიძლება კიდევ სხვა რაღაცაც იყოს. თრიალეთის სამყაროსა და ეგეოსურ ცივილიზაციას შორის სოციალურ-ეკონომიკური ურთიერთობების დამადასტურებელ ფაქტად ამ მასალის გარდა სამეცნიერო ლიტერატურაში განიხილება რატინის ცვლილების ფუნქციის კულტურა და სხვა. ჩვენზე მდგომარე დედაფთაება, რომელსაც ხელში ბავშვი და სასმის ბიჭი. ამოკვლევის გზით აღმოჩნდა დედაღთაება ცხენზე აღმართებული, რომ ჩვენთან აღმოჩენილია როგორც სამეგრელოში და აღმოჩენილია აი ბათუმის არქეოლოგიურ მუზეუმში ხელვაჩაურში. იქ როგორა ჩვენთან დედაღმერთს ხელში უჭირავს ბავშვი და სასმისი. ზოგთან მარტო ბავშვია, ზოგ მასალაში. აი მაგათად აქ მარტო აქ არ იკვეთება არც აქ არ ჩანს დედაღთაებას, რომელიც ბათუმში, ბათუმის მუზეუმში ნახება, არ ჩანს. მაგრამ აი კრეტაზე ცხენზე როგორ არის აბრძანებული დედაღმერთი, ან შეიძლება ქალბატონი იყოს. ჯურჯელი როგორ ჩვენთან აღმოჩენილია, თქვენ ყურადღება მიაქციეთ დეტალებს, რომ ბევრი ყური აქვს, ანუ ხელი. იგივეა კრეტის არქეოლოგიურ მასალაზე. მომდენო ნაწილში განსაკუთრებით კიდევ უფრო დეტალურად